პირველი რაც შეეხება პირველს, ახლა პირველი მარიამზე იყო კითხვა დასმული. Პასუხს შევეხიდები მე, ჩემი პასუხი. Კითხვა არ იყო ცარიელი კითხვა, კითხვის ნიშანი არ მესმის და ამიხსენე. Ივანეს მეორე თავი იყო ეგა, ივანეს სახარება კანა ქორწილი კანაში და მან თარგმანიც ქართული და რუსულიც მოყვანილი იქნა. ვეძებთ ადგილს, სად აიღო აი ამ კათოლიციზმმა და ამ მართმადებლობა, ნუ მართმადებლობა მოდი ვთქვათ კათოლიციზმი და გამოსული ის არის და როცა ლაპარაკია პროტესტანტიზმი და აი ამის წარმატებებზე კათოლიციზმთან მიმართებაში განიხილება. აი დასავლეთში მართმადებლობა არ განიხილება, აი უამრავი ციგნი მაქვს სახში და მართმადებლობაზე არაფერი არ არის. Რატომ? მარტივი მიზეზით. კათოლიციზმიდან არის გამოსული და იქიდან არის წამოღებული და მნიშვნელობას არ ანიჭებენ. ამიტომ უტევენ კათოლიციზმს, როცა აზროვნებაში უტევენ, რწმენაში უტევენ და არა ჯგუფით და თოფით. როცა თეოლოგებს შორის დისკუსიაა, ყოველთვის ესეა კათოლიციზმი პროტესტანტიზმი. Мере протестантизмიდან ის აი ესეთი დენომინაციები, რომლებიც უფრო და უფრო შორდებიან ძირითად დოქტრინას. მაგრამ მართმედებლობაზე სათლეთ რო იზებოთ, ვერ იპოვით დასავლეთში მაგის კრიტიკას. ესე იგი არ არის რა, იგნორია რა. ეს არ ითვლება რა იმათ. თემ სოფლიოში ვიზახი. ეს მართმადლობა ახირებული რელიგიაა რუსების და ქართველების. აი ევროპის აღმოსავლეთ ქვეყნებში არ განიხილება. თვით საბერძნეთში და სამას დიდ იმას აღარ აქცევენ. ხო, იმიტომ რომ ბერძენი ბევრი ცხოვრობს დასავლეთში და ამერიკაში და ბევრი რაღაცები გაიგეს და დასავლეთში მცხოვრები ბერძნები, თქვათ ამერიკაში და იმაში სულ სხვა ამერიკულ ბერძნულ რაღაც იმაში ზიან. ხო, სულ დაშორებულიან იმას. ხო, ესე იგი, აი ეს მარიამის კულტი წამოღებული არის რა. ძირითადად კათოლიკებმა აიღეს და კათოლიკიდან გამოყოფილია ეს მართმედებლობა, რომელიც აღმოსავლური რელიგია იყო. ბიზანტია მართლობა შეწყვიტა და ესე იგი ავრცელებდა ბიზანტია თავის აი რელიგიურ აღმოსავლურ შეხედულებას დასავლეთთან მიმართებაში, ესე იგი კონფლიქტური მიმართებაში იგულისხმება. რაღაცებს ცვლიდა. ბიზანტია აღორთქდა. დამთავრდა, აღარ არის ბიზანტია, ხო? აღარ არის, აღარ არის და მის ნანგრევებზე და ნარჩენებზე ბერძნული იქ რო ბერძნული ის იყო საბერძნეთში გავიდა. ხედავთ, საბერძნეთის იმან წაიღო ეს მართმადებლობა და ბერძნულ იმაში მოთარგმნა. მე აქედან რუსეთი და ახლომდებარე ქართველები. მორჩა, დღეს ახლა მართმადებლობა არაფერს არ წარმოადგენს. აი ნული, აბსოლუტურად ეს ამას ყურადღებას არ ამერაქცევს. არც თეოლოგიები, არც დისკუსიები, არც კონფერენციები, არაფერი არ იმართება. მაშინაცაც პროტესტანტულ ისეთი მეებში არის რაღაც კონფერენციები და დისკუსიები და ხვდებიან ერთმანეთს და კონფერენციების შედეგად აი მიდის გამოსვლები იმ პასტორების და ასთან გაცვლა გამოცვლა მიდის ამ ბიბლიაზე დაყრდნობით. მართმადლობა არ ფიგურირებს არსად. ეს არის ვიწრო ნაციონალური რაღაცა ბოსტნისა და ღობის რელიგია. ეთყობა კიდევაც ყველაფერს. ახლა, როდესაც ჩვენ აი საქართველოში მართმადლობს, ალბათ თქვენ მაგ იმაში ხართ გახვეული და ისე დონეზია რომ დასვენების დღესაც არის გამოცხადებული და ამისას არზე იმითა თელი, მაშინ თელი დასავლეთი ამას აი თითქოს არ არის ეს. არც არსებობს, ხო, აი დასავლეთში იმყოფებით ჩვენ ცნობიერება იგულისხმება დასავლეთით. მსგავსი რამე არ განიხილება. არც ესეთი ზარზე იმია კათოლიკურ სივრცესაც კი. დასვენების დღე იქ კათოლიციზმში მარიამის დღე არ არის. უქმე დღე იქ არის. საქართველოში ვიცით ხო ეს უქმე დღეთ არის. საეკლესიო დღეები შეერია სეკულარულ დღეებს და ცალკე სეკულარული მას აქვს და დასვენების დღეები სახელმწიფოს და ცალკე რელიგიურს. აბა დათვალეთ რამდენია მან დასვენების დღეები გაუწდებით კალენდარში. უსაქმურობა არის ხო ძირითადად. და ერთ-ერთ დღეთ აი მარიამის წამოწევა არის წინაპლანზე, როგორც შუამავლის ქრისტესთან ერთგვარი შუამავალი არის. ესე ქრისტესთან ვერ მიხვალ თუ მარიამთან არ მიხვალ. მარიამი დედა და არ მიგიღებს ანარეს. ქართული ვარიანტებია ხო? შვილთან რომ მიხვდა ჯერ დედასთან შეეკითხო უნდა. მარიამზე მინიშნებები არის აქა-იქ, როგორც ღვთისმშობელზე პირველ პლანში და იწყება რა მათესთან შობა ქრისტესი მოიხსენება мама მიწიერი და დედა. ნუ ამენაცვალი თუ ასე ვთქვათ ეს იოსები და მარიამი. ლუკასთან ისეც მოიხსენება გარკვეული დიალოგი მარიამის რაღაც ერთგვარი ურთიერთობა კიდე მის ნათესავთან იოანე ნათლისმცემლის დედასთან. მომავალ დედასთან მეტი სიუჟეტი არის ლუკასთან მოცემული. მარკოსთან საერთოდ არაფერი არ არის გარდა იმისა რომ დავარდა ხმარო იესო ცოტა ჭკუაზე შეიშალა და ოჯახთან რომ მივიდა ეს ხმა თელი ოჯახის წევრები მიდიან რომ ეს რამენაირად გამოიყვანონ მათ. ეგეც იცით მარკოსთან მეტი არაფერი არ არის. იონესთან ხვდებით სასწაულს, პირველ სასწაულს კანაში.
შვიდი სასწაულიდან იოანეს სახარებაში რიგით პირველი არის სასწაული კანაში. ხო ინოს წყლით ქცევა. Და აი აქ დიალოგი არის შვილსა და იესოსა და მარიამ შორის და ქართული თარგმანში ცოტა უხეში ფორმატ აღვიქვათ ის რომ დედაკაცო რაღაც და მართლაც დღეს დედაკაცი ვინმეს რომ მიმართო ეს ფორმაა ძალიან უზრდელური და უხეში არის. Მაგრამ იმ ტრადიციებში გათვალისწინებით აღმოსავლური ტრადიციებიდან ეს თავაზიანის ფორმას ხმარობს. იესო და იცავს იერარქიას მშობელთან, რამენაირად ღმერთმა მეცის მეხუთე მცნება პატივისცემა მშობლებისა და დედისა და ციტავხედაც რატო გამოიჩენდა. ასე რომ აქ ჩვენ თარგმანში გვაქვს თანამედროვე ქართული ტერმინში ჩვენი კონოტაციის შესვლა და შეიძლება ამან დაგვაბნიოს, თუმცა განმარტებების შედეგად ბევრი რამე უკვე თვალსაჩინო გახდება. მოკლედ, ეს მთავარი მანდ ძირითადად არის იესოს პირველი სასწაული კანაში და არა მარიამი. მარიამი არანაირად არ არის. Ну, მარიამი ახლავს ამას და გაგებაში არ არის. მოდი ვთქვათ, რომ მარიამს ბოლომდე არ აქვს შესწავლილი იესოს ღვთიური წარმომავლობა. რწმენა არ ნიშნავს იმას, რომ შენ შეიძლება გწამდეს, მაგრამ გაგებაც არის, ხო? რწმენა და ახსნა. შეიძლება მე მწამდეს შენი, მაგრამ ვერ გიგებთე. ხომ წამდეს, ვერ გიგებდე კი არა, არ მესმოდეს რას ლამ. წამს მაგალითად უმაღლესი მათემატიკის, მაგრამ ვერ გებულობ რას ლაპარაკობს პიროვნება რა. ჩემი გონება იმას ვერ წვდება. ამიტომ მთლიანად ვენდობი იმას და ის მიმიწვის მე, ხომ? მარიამი მათ ადამიანი იყო ეგა, ცოდო დაცემული ხალი, უდას შტოდან გამოსული პიროვნება და დავითის სამეფო საგვარეულოდან მოდიან ესენ ერთიც და მეორეც. ერთი ნათანის, როგორც გითხარით, შვილი ნათანი დავითისა, მეორე სოლომონისა. და ესე მოდიან და შეერთებული აქ რომ წინასწარმეტყველება შესრულებული ყოფილიყო და მორწმუნეს არ ქონოდა რაღაც ისეთი პრეტენზიები, ფაქტზე დაყნობითი არის წმენა ხომ? და იურიდიულად შესწავლილია და ნახე დაპირებული მესია მართლა მოვიდა ამ შტოდან. და მარიამიც ახლა იღებდა ამას რწმენით დაპირებულ მესიას, მაგრამ ძალიან ძლიერია, იცი? შვილი იყო ღმერთისა. ესა დედა იყო ღმერთისა. აი ამის შევრცნება ცოტა შეგაშინებს. აქ ფსიქოლოგიური ისეც დაცული არის და მართლაც ადამიანური სახე იესო ქრისტესი კეტავს ჩემს როგორც ადამიანის რაღაც შიშსა და ცახცას და უფრო ასატანია მართან ურთიერთობა. წმენის სფეროში დარჩებოდა მარიამი. ხა თქვენ წარმოგიდგენიათ ღმერთთან იყოთ რაღაც თქვენზე აღამატებულ პიროვნებასთან, რომელსაც უდიდესი ენერგიის გამოვლენის უნარი აქვს. შეიძლება დაიწვათ და დაიბუგოთ, იმიტომ რომ ღმერთი წმინდა და იესო როგორც 100% ადამიანი, 100% ღმერთი, თუ იმ ღვთიურ ბუნებას ეგ ბოლომდე წარდგებოდა ადამიანის სახის ჩამოშორებით, მაშინ ყველა მისტი მიც იქნებოდა, რისხვას დაიტეხებდა, განადგურდებოდა. რომ პირდაპირ რო წარდგებოდა ღმერთი ადამიანებთან, ძველახმაში იცით, ვერამ ვერ უძლებდა ეცემოდა. და ის რაღაც გარკვეულ იმას ჯებირებს დგამდა თვითონ ღმერთი. გიფიქრიათ, რატო იმალება ღმერთი დღეს ჩვენთან დაცემულ სამყაროდან? იმიტომ რომ ის იმდენად სიწმინდი არის, რომ შენ ბინძურ ადამიანს პრობლემა გექნება. ამიტომ იგი გარკვეული გაგებს გაშვებულია იქით სამყაროში და ელოდება ესე იგი ადამიანებს აი დაბადების პროცესში, ახლა რაც ხდება ჯვარცმის პროცესი გულისხმება, მორწმუნე ადამიანები, რომლებიც დაბადების პროცესში ელოდებიან იქით ღმერთთან შეხვედრას. რისხვას ისინი აღარ დაიტეხავენ. აი ახლა ამ ეტაპში რო გამოჩნდეს იქა, მთელი რიგი რაღაცები მოვლენები მოყვება მაგას. ამიტომ ის დიდი სიყვარული ღმერთი, რომელიც იჩენს სამყაროს მიმართ, სწორედ აიძულებს მას რომ დამალული იყოს და დაფარული. როგორც მაგალითად ძალიან ძლიერი შუქის, აი ძალიან ძლიერი იმის შემოსვლა თქვენ იმაში ცნობიერებაში ხო დაბრმავებას იწვევს. ამიტომ ისეთი ზომის შუქი ახლა ჩვენ უთახებში, რომ ჩვენ პრობლემა არ შეგვექმნას. რომ გარკვეული იმ ენერგიას რო გაცდება აღქმის ენერგიას ჩვენი თვალი ორგანო ვეღარ უძლებს. რაოდენ დიდი იქნება ღმერთი ხო? უდიადეს ვერ მოვიაზრებთ ამას. ამიტომ ის ყოველთვის ისეთ ურთიერთობას აგებს ჩვენთან, რომ რაღაცნაირად ჩვენ პრობლემა არ შეგვიქმნას. და ხშირად ის უკნიდან გველაპარაკებს, ესე იგი არ გამოდის ისე, აი როგორც მოსეს, მთელი დიდებით არ წარუდგა მოსეს. ვერ გაუძლებდა მოსე და ტყავი გაძვრებდა, ამიტომ მოსესთან წარდგა თეოფანიით, ესე გამოვლენის ისეთი ფორმა, რომელიც დამაზარელებელი არ იქნება, ვთქვათ, თვით მხილველისათვის. აი როგორი გამოვლენის ფორმა იყო. ცეცხლი ალმოდებული ცეცხლთან ბუჩქი. ხო, ბუჩქი ალმოდებული ცეცხლია. ეს ისეთი გამოვლენის ფორმაა, რომ მე არფილი არ მომივა.
მაგრამ როცა უკვე აქ ხმაც გაისმა, ცახცახი დაიწყო. მაგრამ მას არაფერი არ მოსულია. დამასკოს გზაზე როცა იესო ხვდება უკვე აღმდგარ იესო, პავლეს ის ვერ უძლებს გახსოვს, დაეცა ის ისეთი განათთა ყველაფერი. ირგვლივ თანხლები პირებიც ზოგს არ ეცნობოდა, ზოგი დაბრუებული იყო, რა მოხდა არავინ არ იცოდა. მაგრამ ხმას ესმის რა პავლეს ამიგეთ მოისმინა ყველაფერი და იმ რაღაცა შოკის მდგომარეობაში პავლე კარხხანს იყო და მერე გამოვიდა. სხვათა შორის მისი მხედველობასაც პრობლემა შეექმნა. ხო იცით რომ ეგ გარკვეული გაგებით, აი მის შემდეგ ის დაბრმავდა, დროებითი იყო ეს დაბრმავება, მერე ისე დაბრუნდა ეს, მაგრამ ბოლომდე მე მგონი სრულიად აღდგენილი არ იყო, იმიტომ რომ ჩანს ნაწერებში რომ ამ ხელა ასვლებით მოგწერეთ ერთ-ერთ წერილში წერს მას ბოლოს მიაწერს ხოლმე. მოკლედ მას ეს დაღი ისევე დაესვა, როგორც იაკობს, გახსოვთ შეხვედრის შედეგად იაკობსაც რა მოუვიდა, მარჯვენა ბარზაყი დაზიანდა და მთელი ცხოვრება კოჭლობდა, ეს დარჩენილი ცხოვრება იგულისხმება. ხო ის სადღაც 70 წლის ასაკში შეხვდა, 60 წლის ასაკში და მას მერე იმან იცოცხლა ძალიან დიდხანს, 157 წლისა მიიცვალა იგი იაკობი. ესე იგი ღმერთთან შეხვედრა თავდება ასე. ხო ყველას უნდა შეხვედრა და რა, ესე არ გამოვა, იმიტომ რომ ის დიადესი არის, უწმინდესი არის. პირდაპირ გაგებით და მთელი დიდებით რომ გამოვლინდეს იგა, ჩვენ ვერ გავუძლებთ მას. ედემის ბაღში ჩვენ არ ვიცით როგორი იყო გამოვლენის, მოკლედ როგორი თეოფანია იყო, არ არის აღწერილი. მანდ მარტო არის ჩაწერილის დიალოგი, აუდიო ურთიერთობას ვეცნობთ ჩვენ, მაგრამ ვიზუალური აღწერილი არ არის, რომ რა ფორმით ეცხადებოდა. არა, მერე და მერე ვხედავთ თეოფანიას. გამოვლენა თეოფანია, გამოვლენა ღმერთის, გამოვლენა ასეთ თუ ისეთ ფორმებში. ესე იგი, ვეძებთ ახლა ამ სიტუაციაში, გვინდა რა წყაროს დავეყნო, ეს მარიამი რა გახდა რა და ახლა ასე ამხრივ ახლა შეგვიძლია ჩვენ ნებისმიერი ბიბლიიდან პერსონაჟი ამოვიღოთ, გავაკერპოთ და დღესასწაულად ვაქციოთ. მე ხო შეიძლება ჩვენ გასაფცდეთ რა. ამიტომ თეოლოგიურად საკითხი ასე ისმის, რამდენად მართებული და სწორია თაყვანისცემა მარიამ ღვთისმშობლისა. ბიბლია ერთჯერად პასუხობს, თაყვანისცემა მარიამისა არ შეიძლება. არ არის სწორი. ეს არის დამცირება იესო ქრისტეს. აი ეს უკვე ნიშნავს თავარიდან მეორე ხარისხის ყოველზე გადატანა ყურადღებისა და სატანასაც ეგონდა. რომ შენი ცნობიერება არ შეავსოს ქრისტიანულ მარცხენამ იესოს რწმენამ და განაწილებული იქნას ცნობიერება სხვადასხვა სასულიერო თუ წმინდანთა რაღაც სახელებითა და დაბადების დღეებით. და ეს მაგალითი, აი რაც თქვენ მოიყვანეთ ახლა ივანეს სახარებიდან, არ არის მანდ ისეთი მოყვანილი ისეთი რამე რომ გაამართლოს. აქ მართლაც არ არის ადგილი რომ რაღაცნაირად ვიცით ჩვენ ეს თქვათ რომელიმე პიროვნება მაიყოს აი მარიამი როგორც ღვთისმშობელი, მხოლოდ იმიტომ რომ მამა ესე იგი იესო ეუბნება, რა ღვინო შემოაკლათ, მოვიდა დედა ეუბნება შვილს, იქ რაღაცა იცი ღვინო არ აქვს და აბა რა როგორ ანაირად და მე თვითონ ჯერ ჩემი ის არ არის დედაკაცო რა მე და რა შენ, მე უცებ გააკეთეთ მარიამი ძახის, გააკეთეთ რასაც იესო გეტყვით. აი სხვათა შორის ეს უფრო ხაზგასასმელია ეს ფრაზა. ამას არავინ არ აქცევს ყურადღებას. გააკეთეთ რასაც იესო გეტყვის. მე სხვათა შორის ჩემ ადრეულ ბიბლიაში ისე გახაზული მქონდა. გააკეთეთ რასაც გეტყვით. ხო, აი როგორც 6 კუშინი აფსებული იქნა, სიმბოლური არის 6 იცით. მე ეს ქვევრი, ჭურჭელი. მე წყალი, წყალსაც დატვირთვა აქვს ძალიან ძლიერი სიმბოლო და ღვინოსაც სიმბოლური დატვირთვა აქვს. სიმბოლო ნიშნავს იდეის მინიშნება, ნიშანი, ობიექტური ჭეშმარიტების რაღაც მისაახლოებელი ნიშანი, რომ გამოიტანოს ობიექტური ჭეშმარიტება ამ ნიშანმა. ნიშანი ეს არის, ეს ნიშანი კი არ არის ჭეშმარიტება. ნიშანი, სიმბოლო მიგვინიშნებს ჭეშმარიტებას. და იესოს ეს იმიტომ დაჭირდა ქორწილი, მოგეხსენებათ ეს ესეთი მდგომარეობა, სადაც ყველა ხარობს და აქ უკვე აი ეს წყალი, რომელიც გააავს ეს ჭურჭლებით, როგორ უნდა აქციოს საუცხო ღვინოთ. მართლაც ახლა ზებუნებრივი აქტი არის ეგა და ეგ არავის არ ძალუც გარდა ესეთი უზენაესისა, ღმერთისა, ხო? ეს მართლაც უცნაური სასწაულია და ამაზე უნდა შევჩერდეთ ჩვენ. პირველი სასწაული კანაში ჩადენილი იქნა და ამით დაადასტურა იესომ არა მხოლოდ ის რომ იქ ადამიანური წარმოშობისა არის სახე განკაცებული არის, ამავდროულად ღვთიური ბუნების მატარებელი ამ ადამიანურ სახეში და ეს ნიშანი უნდა ყოფილიყო იმ ხალხისათვის,
ვინც ელოდებოდა მესიას, მაგრამ იგნორაცია გაუკეთეს. იმ შვიდი სასწაულებს რო ახდენს ის, მიუხედავად იმისა, რომ ყველა სახალხო თუყურებს და ქორწილი ისეთი ადგილია, რომ სულ ყველა არის თავშეყრილი და ამას გაიტანენ გარეთ, მოგეხსენებათ ეს ჩაულებრივ აქტად ჩათვალეს. Უფრო მეტიც, ბევრმა ვერც აღიქვა ეს, რომ რაღაც სასწაული იყო და უთხრეს კიდევაც, რომ რა არისო კაცო, ზოგი თავიდანო აიღვინო ახლა, ჯერ თავიდან კარგ შემოდგამენო და მერეც უცოდე, აქ პირიქით მოხთაო. Ცუდი ღვინო და ბოლოს კარგი, დამთვალია ხალხი, ხო? მართლაც ბუნებრივია ფსიქოლოგიურად თავიდან კარგით სიცხედა რო გადათრება, გამოლენჩდება კაცი, იმას რაღაც კარგი რატო უღადავალებინო, ის უკვე ჭუბაზე აღარ არის, შეიძლება ცუდი ჩამოატარო, როცა აღარ არის და კარგი შევწყვიტო. აქ პირიქით მოხთა. Და ღვინო როგორც მხიარულებისა და სიცოცხლის განახლების სიმბოლო, ისე არის მათ. ღვინო მხიარულების სიმბოლოც არის, სილაღის სიმბოლოც არის. ბოროტად გამოყენება მაგის ისიც რო თავდება. Da amaktishi ar aris minishneba imiso ro maviqot chven da Mariami gamoviqenot rogorc Jesustan ragats shvamavali pironeba ak martlats ar aris rogorc tkveno tkvit es ar gamotkeba am tekst arts aravin uqurebs ziritadat teksti Mariamisa aghebuli aris ai tu dagviqemen laparaks Luka makhareblitan pirveli tavis da mesave mokhrtvarstebi rom ai netarat chamtvlen ai ras igeben Ameridan netarat chamtvlis me kveqnierebs rogorc tetas ai es ari aghebuli ნეტარი და ხა რაშვაშია ნეტარად ჩამთulis ეს არნიშნავს იმას რომ შვამავლად ჩამთulis გამოყენებულია ეს და მოგახსენება ეკლესია როცა სახელმწიფო დონეზე შეერთა იმპერატორებმა და მერე ასე შემოვიდა ჩვენ ცხოვრებაში ამის გაფართოება დამატებები დამუშავებები დაიწყეს ზოგან მეაკლეს ზოგან გამოაკლეს ზოგანისა და ინსტიტუტი შეიქმნა ასეთი და მათ სხვადასხვა მოსაზრებებით ბიზნეს მოსაზრებებით ვიღაც რაღაცები დაუშვეს დღესაც ხლა ბიზნეს მოსაზრებებითაც აგერ მარიამმა დღეს ძალიან ბევრი შეიტანა მთელი რიგი რაღაცები ეკონომიკური ის იყო ნაპლები ხო როგორც სიტყვი ანუ შედინება ტაძრებში. ძალიან ხალხით გაივსებოდა დარწმუნებული ვარ. ავიდოდნენ პერიფერიულ ადგილებში ტაძრებში ცხრებით, საკლავებით, იქ სანთლები. მოკლედ ეგ დაიხარჯა რა ფული ახლა გატყვებული არავინ არ იქნებოდა. ამით უფრო დლებსაც რა თქმა უნდა ძალიან კაი შემოსავლიანი დღე იყო. კაი ვაჭრობა იყო მოკლედ. გარკვეულ დანაკლის ადრინდელ დანაკლი შეავსებდა თუ მანამდე იყო თქვა მოუსვლელობა, ხალვათობა ტაძრებში და სანთლები ვერ გაიყიდა. აი სწორედ დღესასწაულების შემოღება განსაკუთრებით ჩვენ სივრცეში, ქართულ სივრცეში, ბიზნეს ხასიათი მიიღო. მას არ აქვს თეოლოგიური დატვირთვა და ადამიანის თქვათ ხსნაზე არ არის აქცენტი აღებული. Da ვერც ვერაფერს ვერ დააკლებ ახლა მაგათ. ეტყვი სხვანაირად გეტყვიანთ, რომ მძლავრი ორგანიზაცია თავისი ძლიერი რაღაცა ისეთი ადეპტებითა და აპოლოგეტებით, ვინც ამას აბრცელებს და მასთან დაახლოებული მორწმუნეები უკვე იმდენად არიან გამოთაყვანებული, რომ აბსოლუტურად რაც არ უნდა სისულელეთ თქოს, მას უჯერებენ. აქ უკვე ეს უცნაური რამეა, რა თუ ხდება ადამიანის ესეთი რა საშუალებებით ხდება ადამიანის ცნობების დაგიპნოტიზირება. შენ იმეორებ იმას, რაც ბიბლიაში კი არ არის წმინდა წერილში, არამედ რაც ტაძრის ორგანიზატორები ამ ინსტრუქციას შემოგთავაზებენ. რწმენა, შენი რწმენა იქიდან იღებს საფუძველს მოს. საქართველოში ქართველის რწმენა ბიბლიაზე დაყრდნობით კი არ არის. ქართველი მართლმადიდებლის რწმენა ოფიციალური ეკლესიის ერთობლიობაზია დაფუძნებული და იქიდან გამოდის ერთწმენა. ეს კულტურა არის. საქართველოში ქრისტიანული რწმენა კულტურულ რწმენასთან არის გაიგივლა. კულტურის რწმენა ეს ქართული ტრადიციების და მთელი ეს არის ქრისტიანობა წარმართული შეხედულებისა, ისტორიისა. ამიტომ მთლიანობაში ერთი სიტყვა კულტურით განსაზღვროთ ეს. საქართველოში კულტურული რწმენა არის ეს. ქართული კულტურის სპეციფიკური აი ეს გაიგივებ. არაფერი ამას კავშირი არ აქვს საღვთო წერილიდან ამოღებული რწმენიდან. ესე იგი, ძირითადად მორწმუნე იყო და სარგებლობდა საღვთო წერილით, ხო, წმინდა წერილით, რომელიც 66 წიგნია. თქვენი რწმენის საფუძველი ეს არის, ეს წყარო. სხვა არაფერი. ქართულ სივრცეში ეს არ არის. მორწმუნესთვის ეს არ არის, ამდენ რწმენა არ არის ბიბლიაზე. აი გამოკითხული 100% რო გამოკითხოთ თქვენ, 1% ვერ იპოვეთ, რომ მისი რწმენა საღვთო წერილზეა დამყარებული. ეს არის კულტურა. კულტურული რწმენა. ასევეა კულტურული რწმენა აფრიკულ ქვეყნებში, ეს კულტურა მაგათი ეს რწმენა. სხვა სიტყვით შეიძლება ვთქვათ წარმართობა. თუმცა არ მოწონს წარმართობა შევცვლით კულტურით, მაგრამ ეს ერთ და იგივეა. წარმართულია რწმენა მათ. შერეულია აი ეს ნარევები, იმიტომ რომ საჭირო არის რომ ეს ქრისტიანობაც შესულიყო. სატანამ ხო ესე გააკეთა, რომ რამენაირად დაგარწმუნოს, რომ შენ წარმართი არ ხარ, ქრისტიანი ხარ და შეურიეს.
ეს უფრო საშიშია, ვიდრე წმინდა წარმართობაში დარჩე. რომ წმინდა წარმართი ბოლო-ბოლო ქრისტიანული ცნება რო შედის და ხარება, იქნებ ვარი უთხრას წარმართობას და ქართველი კი ძალიან ძნელია ახლა მაგას მოწიწკნო. იმიტომ რომ გეტყვის ქრისტიანი ვარ. მე ქრისტიანი მართმანდებელი ვარო. ჩამოგეთვლი სამიმებს, მარიამს, იმას, ამას, იქ პავლე, იქ ნიკოლოზი. აი, ათასნაირი წმინდანები ყავთ ხო? ეროვნული, იმის, ამის. საბოლოო ჯამში ეს არაფრის მომცემი არ არის. წმენა, რომელიც პრაქტიკულად არაფერს არ წარმოადგენს რაჯანდაბა თქვენას. ესე იგი ეს კულტურა არის და ეთყობა კიდევაც ხო საზოგადოების უდიდეს ნაწილს, რომ ასეთი რელიგიური ცხოვრება არის, არაფრის მომცემი. ეს არის რაღაც უბრალოდ პურმალთან დაკავშირებული. რა ვიცი, ხლა პირველი საუკუნის ხალხი არასოდეს მარიამის იმას არ ეწეოდნენ, ხო? ეს ყველაფერი შემოდის, როცა ეკლესია კიდევ იმეორებს სახელმწიფო დონეზე ავიდა, მოწესრიგება წავიდა, იქ გადანაწილება ძალაუფლების, რა დავტოვოთ, რა მოვიშოროთ, რომელი წმინდანები და იმას აქვს და განაწილება წავიდა წმინდანებისაც, ხო, ნაციონალური წმინდანები, ყველას აყავს, ხო, ყველა კათოლიკური მასში ყველას თავისი წმინდანები აყავს და არმია არის წმინდანებისა, ხო? ეს წმინდანები გარკვეული იმით, ეს ერთგვარი საშუალება არის ეკლესიაში რომ ვიქადაგოთ და არის ახლა იმის მადლი შეგვეწიოს, ამის მადლი შეგვეწიოს. მადლი არის დაუმსახურებელი საჩუქარი სიტყვა სიტყვით. ქართულად რო ითარგმნება მადლი, ეს არის დაუმსახურებელი საჩუქარი და მადლი მხოლოდ და მხოლოდ არის ღმერთიდან. ვერც ერთი წმინდანი მადლს ვერ მოიღებს. ეს უკვე ესეთი ტრანსცენდენტალური აი ეს ქრისტიანული თეოლოგიური ტერმინი იქცა ძალიან ანთროპოლოგიურ და ემპირიულ ტერმინად და როცა ჩამოდის ეს დაბალ დონეზე ამ სიტყვას არაფერი ფასი არ აქვს. და ახლა ერთი ეს სიტყვა მისი პირდაპირ ზმნა არის. ამდენად მადლი, მადლით ვარ გადარჩენილი ნიშნავს, რომ ჩემზე არ არის დამოკიდებული, ჩემ კაი კაცობაზე არ არის გადარჩენა, როგორც არ უნდა მოვიქცე მე. თუ ღმერთმა ეს საჩუქარი არ გაიღო, კერძოდ ჩემი ცოდვა მან არ აიღო და არ იტვირთა ჩემი ცოდვა, მან თავისი სიმართლე მე არ მომცა, მე გადარჩენილი არ ვიქნები. ამიტომ ნახეთ, მიუხედავად იმისა, რომ მე შეიძლება არ გადამიანათ ვლიდი ჩემ თავს, ყველაფერს კარგს ვაკეთებ, ამ ჩემი სიკარგით გადარჩენა გამორიცხულია. იმიტომ რომ მადლით ვარ გადარჩენილი. დაუმსახურებელი საჩუქარია ის, რაც იესომ გააკეთა. მე არ მიმსახურებ ამას. და კაცობრიობა ცოდვისგან გამოიხსნა. აი ამის მერე იწყება უკვე, როცა შენ იდენტიფიცირებას მოახდენ იესო ქრისტესთან, მოინათლები. ნათლობა სხვათა შორის არ არის წყალში ჩაყვინთავება, მეგობრები, ესეც არ გეგონოთ რა. ეს სიმბოლოა, სიმბოლო. ესე იგი, ნათლობით კი არ გადარჩები, ჯერ გადარჩენილი რო ხარ, ნათლობით ადასტურებ. და ნათლობა წყალში გაბანა კი არ არის, ნათლობა არის ქრისტესში, ჯვარცმული ქრისტე რო ავი და აიქ მოხდა ნათლობა. იესო ქრისტემ ჯვარი ნახე მე და ის ჯვარი დადო, მე ესე იგი გადამეფარა. აი ჩემ ცოდვა მან აიღო და მოვინათლე. ნიშნავს იესო ქრისტეში მოკვდე. აი ეგარი ნამდვილი ნათლობა. კრეშენია და ამის სიმბოლო არის წყალში ჩემი ჩაყვინთვა, გდომასროს ნიშნავს და ამოყვინთა გაცოცხლებას. თუ მე გადარჩენილი და ხსნილი არ ვარ წმენით, ამ აქტს ანერი ნიშნულობა აქვს. წყალი კი არ გადამარჩეს მე წყალში ბანაობა. გადარჩენილი რო ვარ, ამას ვადასტურებ ამ ლამაზი რიტუალით. ამიტომ ნათლობით ქრისტეს არავინ არ მოუნათ, ხო? აი ესეთი დაგებით დღეს რო არის წყალში ყვინთაობა. იმიტომ რომ მან კაცობრიობა მონათლა. ჯვარზე გაეკრა კაცო. აი ეგ არის კრეშენია და იდენტიფიკაციით მე რო ვაიგივებ ჩემ თავს და ვკვდები მასთან ერთად. ესე იგი მასთან ერთად მე მოვინათლე სიკვდილში და მასთან ერთად მე მოვინათლე აღდგომაში. აი მის ხილული ილუსტრაცია არის რასაც აკეთებს ბაპტისტები. ბაპტისტები ჩაყვინთე და ამოყვინთე. მაგრამ თავისთავად წყალს კი არა აქვს მნიშვნელობა, მაშინ ჯვარზე კი არ გაიყრებოდა ისა. წყალს ჩაყვინთავდი და ამოყვინთავდი, ჯვარზე რა დაგაიყრებოდა იესო ქრისტე. ნახე სატანემ მაგაც ძლიერი შეტევა განახორციელა და ხალხი აცილა ამას და დღეს ეს არის ჩვეულებრივი რიტუალი. საქართველოსში მაგათ ბავშვებს ეგრევე ნათლავენ. ეს ნათლობა არა, იმიტომ რომ ორი წლის ბავშვი არაფერი არ იცის იდენტიფიკაციისა, ცოდვის გამოსყიდვისა, მან არაფერი არ იცის. ამიტომ ამას მიენიჭა ოკულტისტური ძალიან ესეთი მისტიური მნიშვნელობა, რაც არაქრისტიანული არის. ნათლობა არის შეგნებული აქტი. როდესაც ადამიანი სრულ წლოვანი ხდება გონებით ყველანაირად, აი ეს იესო შემოდის მის ცნობიერებაში და იგი ინათლება მის სიკვდილში. იგი კვდება მასთან ერთად და ცოცხლდება. ამის ხილული, კიდევ მეორებ,
illustratsiya simbolu ari tsqalshi sheni chaqvitva da amoqvitva magram tsin ra usrebs shen uqe gadarchenili khar yeson gadagarchina da es natloba ari gadarchena da amis khiluli kidem meorep rituali aris is ratsats tsqalshi chaqvitva kuya do tsqlit kho aravin ari natleba tsqalshi ro inatlebudes adamianebi tsarva tsqalma ari masakna da zemot ratitivebda kidobani kidobashi viniqo rvasuli ხედავთ კიდობანი რის სიმბოლოა იესო ქრისტესი. ასე რომ ჩვენ ვინათლებით იესო ქრისტეში სიკვდილში მოვინათლებ პავლეც მაგას იძახის. გაახსენეთ პავლე მე არავინ არ მომინათლე ერთი ორი კაცის გარდა. ნათლობა კი არ არის თავარი. ეს მერე და მერე მოხდა სატანამ ნელ-ნელა ძირითადი გამოაცალა და დატოვა რიტუალები. ფარისევლებიც ამას არ აკეთებდნენ, ამას არ მიუთითებს იესო ქრისტე. ხო გახსოვთ 23 თავი ერთ-ერთი ძლიერი თავია მათესთან. თება ფალსა შვიდმა კი აი და მთელი მუხლი და სიტყვა სიტყვით უნდა კარგად უნდა იყოს განხილული ეს რას ლაპარაკობს იესო იმება რა დაივიწყეს დაივიწყეს მთავარი რა წამოწიეს წინ უმნიშვნელო რომელსაც უმნიშვნელობა არ აქვს ესე იგი დღეს რო ვთქვათ მივანიჭოთ ძალიან ძლიერი უმნიშვნელობა წყალში ჩაყუყმელობას ნათლობას და დამთავრდა ის დაივიწყოთ ხსნა დღევანდელი დენომინაციები ამას არ აკეთებენ მთელი საქართველო არ ინათლება წყალში შედის ეკლესიაში ყველა მონათლულია. რა შედეგი აქვს ამას? 2 წლის ბავშვმა რა იცი? აი რომ დაიბადება ბავშვი 8 წელს წყალ ჩააყოფინებენ თავს და არის მღვდელი აჭრიელებს ამას და მონათლულა. აი რა ნათლობა არის? ესე იგი აქ მისტიკაა დამატებული. ქრისტიანობა მისტიკა არ არის. აქ არის რა იცი? შენ ანიჭებ მოვლენებს მისტიკურ ნიშნულ იდუმალ რაღაცებს. ესე იგი ენიგმიურ, ესე იგი ზებუნებრივ ძალას ანიჭებ რიტუალს. ზებუნებრივ ძალას ანიჭებ მატერიას, მაგალითად ხატს. თუ აი ხატს გადმოდეს მირონი შეიძლება წაიკлауზნოყოთ რაღაცა ეს ქიმიური რაღაცებით ისე მართლა მომატყუ და დამაჯერო ეს ფაქტურად მაინც მატერიაა ყველანაირი ნივთიერება ეს თხევადი იქნება თუ რკინა თუ რა ეს არის მატერია მატერიას არ შეულება სიცოცხლე არ აქვს როგორ მოახდენს მატერია სასწაულს მატერია სასწაულს არ მოახდენს ამდენად აი ეს არის არეული ესე იგი ხილული მატერიალური სამყარო ტრანსცენდენტთან ესე იგი ისე არის გაიგივებული რომ მას შეუძლია თქვათ მოახდინოს სასწაულები ქვამაც და აქეთა ცოტა ერთი ნაბიჯია თქვათ წარმართულ რელიგიამდე და აი ქვას ჩამოიკიდებ გულზე აი რაღაცა თილისმას და ადამიანი შეიძლება თილისმა დარწიო გაიხსენეთ საქართველოს ახალი წელი ვინ შემოვა სახში მე 2 იანვარს ბედობა ხო გახსოვთ ეს ტოტალურად არის ბედობა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ადამიანს ვინ შემოვა 2 იანვარს თუ აი ტიპი შემოვა, კარგად იქნები. თუ ღარიბი შემოვა, ღარიბად იქნები. ეს ყველაფერი ხო არა ქრისტიანულია. ადამიანს ეს ძალაუფლება, ცოდვადაცემული ადამიანი, გინდა მდიდარი შემოვიდეს, გინდა ის შემოვიდეს, არაფერი კავშირი არა, ეს ცოდვადაცემულია ყველა. იესო ქრისტე ხო არ შემოსულა თქვენთან სახლში. მოდის ადამიანი. საქართველოში ხო არის ეს გავრცელებული ახალი წელი, როგორც რაღაც გრანდიოზული მოვლენა. ესე იგი, მოვლენასაც ენიჭება რაღაც სტიქიურ რაღაცებსაც, რაღაც ზებუნებრივი მნიშვნელობა. ახალი წელი როგორც რაღაც სუბიექტი და ამ აგრად ზეიმობენ ხო ნომერ პირველია ხო რუსეთში და საქართველოში ახალი წელი თუ დააკვირდებით ახალი წელი ახალი კალენდრით ესე იგი პირველი დღესასწაულია პირველ ადგილზე ეგ არის და შობას ძველი კალენდრით აღნიშნავენ ესე იგი 7 იანვარს წინა უსწრებს ახალი ზარზეიმით ხდება სულ ამას რომ რაღაც აი მისტიური ოკულტისტური მნიშვნელობა აქვს რო ახალ წელს უნდა მოხდეს, ახალი წელი უნდა რო შეხვდებით ისე გავატარებთ. ეს აბსოლუტურად ყველაფერი წარმართულია. აბსოლუტურად. აი როგორ არის შერწყმული ხედავთ და მე 7 იანვარი მოდის შობა დღე. დასავლეთში ასე თუ ისე ქრონოლოგიურად ჯერ შობა არის, მე ახალი წელი. ესე იგი, გრანდიოზულობის თვალსაზრისით დასავლეთში ახალ წელს აფელ მნიშვნელობა არის. აი კანადაში ახალ წელს აფელ მნიშვნელობა არ აქვს. ერთ ჩვეულებრივი გამოსასვლელი დღე არის. ამას არ აქვს ესეთი მნიშვნელობა, რომ რაღაცეები მოგვივა და არიქა და ამ წელს ესე ვიქნები და რამდენი ხალხი იხოცება იმ წელს, რომლებიც თვითონ აი ხვდებიან კარგად ახალ წელს, ხო? მე არა მიყვებიან და იმ წელს ბევრი იხოცება. სიცოცხლეა ეს ყველაფერი. ნომერ პირველი დასავლეთში სწორი არის, რომ თუ არის აღნიშნა ახალი წლის, ესე იგი მიჯნაზე და ძველი წლის მიჯნაზე გასაღაზე 25 დეკემბერი. ესეც რომელიც ხოლმე პირობითად არის ეს, აი 326 წლები და ესენია. ბიზანტიის იმპერიაში რომის იმპერია მოდი თქვა ჯერ არის ბიზანტიის იმპერია იმპერატორმა დააწესა ეს კონსტანტინემ რაღაცა თარიღი პირობითად მორჩა ეს ხო პირობითი არის არავინ არ იცის ის 25 დეკემბერი იყო იესოს დაბადება თუ არა თუ არ არის თარიღი ჩაწერილი ბიბლიაში არ არის
მიახლოებით არის თვე რაღაცა რაღაცა და მე რიცხვი არ არსებობს, საათიც არ არსებობს, იმიტომ რომ ყველაფერი მოძრაობს და თქვენ რო იბადებით გარკვეულ წელს, გარკვეულ რიცხვში და გარკვეულ კვირის დღეს, კვირის დღე იცვლება. რიცხვი შეიძლება არ შეიცვალოს, მაგრამ დაბადებული ვთქვათ 21 დეკემბერს 2005 წლის 21 დეკემბერს, მომავალ წელს თუ იყოს 21 დეკემბერი პარასკევი, მომავალ წელს იქნება შაბათი და ეს მოძრაობს. ასე რომ ეს პირობითია ყველაფერი. ამას რა მნიშვნელობა? მე ვინც იბადება ვთქვათ სამხრეთ ნახევარსფეროში, დასავლეთ ნახევარსფეროში, ზემოთ რო ამოდიხარ, სხვა არის განსხვავება საათო სარტყელის. თქო არგენტინაში დაბადებული, უკვე კანადაში იქ რო მაშინ ზაფხულში დაიბადე, აქ ზამთარია შენ დაბადების დღე, იქ რო დეკემბერი იყო. ასე რომ ეს ყველაფერი პირობითი არის. ამას არ უნდა მიენიჭოს რელიგიური მნიშვნელობა, ესე იგი მისტიური, მაგიური მნიშვნელობა. აი ანიჭებენ. თავარი ეგ ხომ არ არის ახლა რომელიც ცუშე დაბადებული იესო ქრისტე და სისულელია პირდაპირ. ღმერთი არც იბადება და არც ყდება. ეს არის ჩვეულებრივი აქტი, სიმბოლური მნიშვნელობა აქვს, რომ ამას ჰქონდა გამოსყიდვის გეგმა. ეს უნდა შესრულებულიყო. და აქცენტი 25 დეკემბერზე კი არის, მაგრამ მან სულ სხვა რამეზეა, ხო, ბიბლიაში ეს უნდა დავინახოთ. ეს რომ თავარი ყოფილიყო აუცილებლად დიდი ასოებით ჩაიწერებოდა რომ იესო დაიბადა ამა და ამ წლის, ამა და ამ რიცხვში, ამა და ამ დღეში. ეს რიცხვი იქნებოდა გავას ობიექტებით. აი რომ აგვერიდებინა ეს წარმართობა, ღმერთმა არ ჩაწერა ეგა. ადამიანის მიდრეკილება სწორედ ამისკენ არის, ნივთების რაღაცა გაწმინდავებისაკენ, რიცხვების წმინდანად გამოცხადებისა, დღეები წმინდანად იქნება. ხო წერია მანდო შაბათები და შაბათ არ დღეობა აღარ იქნებაო პავლესთან. მაინც არმართული ცნობიერება ესე არის, აი ხილული იმაში ჭირდება რაღაც, აი რაღაცა დეკორაციები მოაწყოს და შევა და თავს იტყუებს. ასევე არის პიროვნებებიც მარიამის კულტიც. მარიამის კულტიც ვითარცა თქვათ მიწაზე მშობელი იესო ქრისტესი, წამოწიეს, მოდი ესე წამოწიოთ. სად მოვწერნოთ ლუკასთან, მაინც უფრო ლუკასს ეყრდნობიან და არა სხვა იმას. ო აი მარიამი ნახეთ, აქ ნეტარია არის და ამ დროს ეს სხვა რამე წერია, უნდა გავშიფროთ ახლა. მთელი მუხლების დამახინჯება შეიძლება კაც როგორც გაწყოს. და აი ეს რო ამოიღო ოფიციალურმა ეკლესიამ და ოფიციალური ეკლესია სამწერო ეკლესია მასებს ზემოქმედების ეკლესია მასა უჯერებს მაგას და იღებს ოფიციალურია. როგორც ტელევიზორში რო დაჯდები, რაც ამ ნასისურელი თქვა, მაინც მოგისმენენ და ტელევიზორის გარეშე იგივე სისურელეს საერთოდ აღარ აღარ მოგისმენს. ამას დიდი მნიშვნელობა აქვს, ხო? დიდი მნიშვნელობა აქვს ვინახარ, აი მაგალითად მღვდლის სტატუსით, რაც გინდა იმოდიალე. ერთი მღვდელი მაგალითად მღვდლის სტატუსით უსმენს ბოგანო ხალხი, ის ვებხვისტყაოსიდან რაღაც ადგილებს იძახის და აი რო წინასწარმეტყობა რუსთაველიო 13 ივნისის აი იქ რო მეწერები და ისინი რო იყო საქართველოსში აი ზოოპარკთან. ეს რუსთაველი საქნა წინასწარმეტყობა. აი ნახეთ რა დონის იგიჟი არის და ხალხი უსმენდა მაგას. ესე რამხელა რა მე სტატუსი რამხელა მნიშვნელობა აქვს. თავარია მღვდელი იყო იქა და რაც გინდა ის სისულელე თქვი. აი რამეა ხო, არავინ არ გაგაკრიტიკებს, არაფერი ის არ არის. რამ გამოთაყვანა ხალხი პირდაპირ გაცოცებელია. აი არაფერი არის ახლა. რუსთაველის უწინასწარმეტყველებია 13 ივნისის მეწყერი. და მოყავს შესაძლოა მისი ტექსტი რა. აგერ თებს იგადა მოусმინეთ YouTube-ების სავსეა. ხო გითხარი, მღვდლებიც იმდენი სიგიჟე არის საქართველოში, მე გაუცხდებით. მაგას ხალხი უსმენს, ხალხი შეიძლება გაგეცინოთ თქვენ. და ერთი კიდე არავინ არ შეუბრუნებს სიტყვას. თავარია სტატუსი. და რა სილაპარაკებ ამას მნიშვნელობა არ აქვს. ესე იგი წინა პლანზე ჩემი ცნობიერება დაგიპნოტიზირებულია შენი სტატუსით და მე არაფერი არ მესმის შენ რას ლაპარაკო. შენ კიდე ამ სტატუსით სრულ თავისუფლება გაქვს, რაც გინდა იბოდიალე, კაცშვილი არ შეგეხება. აბა გაიხადოს ეგა და სტატუსი ჩამოვაცალო და ილაპარაკოს ეგა. იგივე ის ვინც უსმენდა ის შეიძლება ქვაესროლოს. მაგ დროს რა ხდება, როგორ ხდება ჩვენი ცნობიერების პარალიზირება, გიპნოზირება და სისულელეს ვასახებთ როგორც ჭეშმარიტებას. იგივე ვარიანტი არის პიროვნება მარიამის წამოწევა. წამოწია გარკვეულმა ჯგუფმა, ვისაც აწყობს რისთვის მარიამის კულტით მთელი რიგი ბიზნესი. მაგის უკან გაიხედეთ რამხელა ბიზნესია, ჯერ კათოლიკური იმაში ქანდაკებები არის, იქ რაღაც აღებავებია, იქ ხალხია დაკავებული. მერე ლოცვა კურთხევა მაღაზე. ეს ყველაფერი არის ფინანსებთან დაკავშირებული. კარგი ის არის რა, როგორ მივიზიდოთ ხალხი სხვადასხვა საშუალებებით, ხო? ამავე დროს თეოლოგიური თვალსაზრისით როგორ გამოვაჭუკოთ სატანა, ხო? ეგეც სატანური თეოლოგიის ძალიან ძლიერი რექტორი და აკადემიკოსი არის. იგი ამახინჯებს ყველაფერს, რაც ღმერთიდან მოდის და მუდმივად ჩასაფრების რეჟიმში არის. შემოვა, მოგტაცავს რაღაცას, გადაამუშავებს შემოკტენის მაგას. სიფხიზლე მაგიტომ არის საჭირო და
მუდმივი წუთნა წმინდა წერილთან გარანტია ჩვენ ცნობიერების გასუფთავება გაწმენდისა. ეს კი მათ სივრცეში დავიწყებულია. მას არ კითხულობს არაფერს, არ ჭირდება ეზარება, ინტელექტუალურად გაზარმაცებულია და ეს უფრო ადვილია ინსტრუქციები მოისმინო. მართლმადებლობაში ქადაგება ხომ არ არის? ქადაგება ძნელი მოსასმენია, ინტელექტუალურ დაძაბულობას მოითხოვს, იქ გარკვეულ განათლებულობას მოითხოვს. Sus var instrukcijis mosmena. Instrukcija hoće da es gaaketet, is gaaketet, es tkhovet, is tkhovet da ager aha ilotset, tsadi amit ilotset. Es kho proadvilia. Da masetri adglis versad veripoi, argumenti ar aris saqinagde, imetoro titon problema aradgas bibliashe amis. Es ari motaneli qurit motreuli da ara bibliaze daqdnobit, aramet tsminda mamebze daqdnobit. Eseni katolicizmi da martamendelo khemzvanilobs ara bibli da rotsa shen biblis miutiteb mamanda mamas tro ik arari getqvane marto es are damatebebits ari saqiro ai tsminda es ambobs okropiri tsminda is ambobs mogiqvanen da tsminda mamebs da ik aris soret magis kultis samotseva shemushavda egre tsodebuli mariamis kultis da garqouli gakebit eklesiis imas da ukvemdebares khom ai institutis და წმინდა მამებში არის ეგა. ყველა არაღი არის მაგას რა თქმა უნდა, მანდაც ხო ეკლესიის ისტორიაში 100-ს სხვადასხვაობა, ზოგი წმინდა წერილზეზე, ზოგი ამატებს კიდე რაღაცებს. საერთოდ აღმოსავლური წმინდა მამებზე დაყდნობით არის რუსული მართლმადებული ეკლესია და ქართული. ეგენი არ ხემძღვანელობენ მარტო ბიბლიით. საერთოდ ბიბლიით არ ხემძღვანელობენ. ისე არის რა. შიგადაშიგ რო თლატ ეს როგორ არის, იცი რომ ვინმე არ დაგწამოს წილი რომ ქრისტიანი არ ახარ. ბიბლია ფაქტიურად მან დახურული წიგნი არის. მათ კი არა კაცო დასავლეთში დაიწყო ამის დამახინჯება. სადაც წერია იქიდან მაგას არ მიიღებენ, წერია ლუკასთან, მაგის საწინააღმდეგო. არა, მანდიდან ვერ დაუპირისპირებ, იმიტომ რომ ისინი ავტორიტეტები არიან ეკლესიაში, მართლმადებულ ეკლესიაში წმინდა მამები არიან უდიდესი ავტორიტეტები, რომლებმაც ვითომ საღვთო წერილი კარგად იციან და საღვთო წერილის დამახინჯებული ვარიანტი სწორედ მაგებმა შემოგთავაზეს და ამას იზიარებენ აპრიორი აი ეს ეგრეთ წოდებული მანდ განსწავლული მღვდლები საეკლესიო სასემინარიო იმიდან რომ გამოდიან ინსტიტუტებიდან. ეგენი მაგას ასწავლიან. მარტო საღვთო წერილს, ესე იგი, რა ისწავლება იცი მან და საღვთო წერილის ინტერპრეტაცია მამების მეშვეობით. მამები, რომელიც იწყება მეოთხე, მეხუთე საუკუნიდან, აღმოსავლური მამები. აი მაგის ინტერპრეტაციისა ბიბლიას კითხულობენ იმათ, როგორც მაგალითად საბჭოთა კავშირში ჩვენ ლიტერატურას გვირჩევდა საბჭოური იდეოლოგიაზე დაყრდნობით. აი ლენინური შეხედო თეორია იყო მეთოდოლოგია და გარჩევაც მანდანი მიიღო. შენ ვერ დაუპირისპირდებოდი ვერანაირად. ბრაზობდნენ ისინი. და შენ გულში უნდა ცოდნო და ესე იგი ტექსტი მოცემული არის ხო ჩვენთან ტექსტი იყო ქართული ლიტერატურა ეკნებოდა ფილოსოფია და აი ამ ტექსტის გარჩევა შენ კი არ გევალებოდა და თუ გარჩევდი აუცილებლად უნდა გეხემძღვანილა მეთოდოლოგიით აი მეთოდით რომელი მეთოდიც გავრცელებული იყო საბჭოთა კავშირში ეს იყო ლენინური სტალინური მეთოდი ისინი წერდნენ წერილებს აქვეყნებდნენ მთელი მარქსისტული იმები და არცელებდნენ და ეს იყო сахарება მარქსისტული ლენინური მოძღვრების აი сахарება იყო სწორედ მათი აი წერილები და მაგით ხელმძღვანელობდა ყველა საბჭოთა ესეთი კომუნისტური ლიდერი და თეორია ეს ყველგან შევიდა გლობალური იყო და ყველა მასე უყურებდა წინააღმდეგ შემთხვევაში ესე იგი აღმოჩნდებოდი იმ შემთხვევაში თუ შენ ამას დაუპირისპირდებოდი შენი რაღაც აი მოსაზრებით თავისუფალი ინტერპრეტაციით რომელიმე ლიტერატურიდან ეგრევე დაგიწერდნენ ორიანს იგივე არ დღეს ესე იგი საბჭოთა სივრცემ უანდერცა აი მართლმადიდებლობას ეხლა რომ აი ეს გარკვეული მთხოვნა ისარგებლო ვიღაც კი არის დევს ბიბლია დევს მაგრამ როგორ უნდა მასწავლო ბიბლია მე ბიბლიამ ბიბლია წამაკითხოს თავისუფლად მივიდე მასთან თუ ბიბლიის ინტერპრეტირება მოწოდებული რომელიღაცა სასკოლო რაღაც ეკლესიის მამების მიერ ჩვენ გვეუბნებიან აი მას უნდა დაუჯერო ბიბლია იმან უკეთ იცის ვიდრე შენო ეს ფარხმალია დაყრელი ყველაზე თვითმღვდლების თუ თავიდან შეიძლება ახალგაზრდა წაი ყოყლოჩინოს თქვა სემინარიაში იმას ტყავს გააცრობენ როგორც მაგალითად ყოყლოჩინობდნენ ამითო მოჩვენებითად ანტი რაღაც კომუნისტური ახალგაზრდები ინსტიტუტში ხო იყვნენ ესე რა ერთგვარად ესეთი დისიდენტური ის ქონდათ არიღებდნენ იმ პარტიის ისტორიას გახსნა განმარტებებს ეკამათებოდნენ ქართულის მასწავლებს მაგრამ რამე გააკეთეს არაფერი იჟებოდნენ იგივე მდგომარეობა დღესაც აი ძალიან პარალელების გავლებით შეიძლება გავინათდეს თავის და როცა კითხვა ისე ისმის შენ ვერაფერს ვერ შეაგნებინებ კაცს რომელიც დგას იმ პოზიციაზე რომელი პოზიციაც ეკლესიიდან მოდის როგორ გინდეს რამე გააგებინო მასთან კამათი არის სისულელე შენ უნდა გააგებინო ქრისტიანს
აი და ძალიან მშვიდი წყნარი საუბრით. აი პეტრეს პირველი წელს მესამე თავი, მესამე თავში არის ეგ მე-15 მუხლი. რა კარგი რაღაცა წერია იქ, აიცი რომ რო კითხავს დაგისვამს, უნდა ჩემი პერიფრაზით გეტყვით ამას, მშვიდად წყნარად დაელაპარაკეო რა აი ამ თემას. ხო იქ პეტრე ლაპარაკობს ქრისტიანებზე. ათეის რანაირად უნდა დაელაპარაკო, ის სხვა პოზიციაზე დგას და რა გამოვა იცი, შენ ეტყვი ამას, ის გეტყვი სხვას. რანაირად გამოვა, აი როგორ უნდა იყოს შეპირისპირება მან და თანხმობა? არანაირად, სხვადასხვა პოზიციაზე ვდგევართ. ეს ქრისტიანული წერილები, პავლეს წერილები განკუთვნილია ეკლესია დაარსებული ხალხისთვის, რომელიც მდგრად არ არიან წმენაში და ხანდახან იცი ვიღაც ვიღაცეები შეურყევენ წმენას. იმისთვის არის განკუთვნილი, ესე იგი ჩვენთვის. ეკლესიის თავი იესო ქრისტეა და როცა შენ საღვთო წერილით ხელმძღვანელობ, მეც ხელმძღვანელობ, შეიძლება რაღაცა შემომეპაროს ახლა რაღაცა იმიტომ და შენ მაგას მომიწოდებ ისე და მე ისე დამაბრუნებ წმენაში. ეს წერილები ქრისტიანებს ეკუთვნის. მან დარწერია რომ არაქრისტიანებს ვერაფერს ვერ გავაგებინეთ, ამაზე ორი აზრი არ არის. შენ შეგიძლია ილაპარაკო არაქრისტიან, გაგებაზე ლაპარაკი არ არის და ღმერთმა აი ეს სიტყვები რაღაცა თესლი წაიღოს და მის გული გააღვიოს. ეს მარტო ღმერთმა იცის. ან მოხდება ამ თესლის აყვება მის გულში, ან არა. შენ შეგიძლია მხოლოდ იქადაგო. მაგრამ მტკიცება გამორიცხულია. ვერავის ვერაფერს ვერ დაუმტკიცებ, თუ ის არიზიერებს მაგ წიგს როგორც ავტორიტეტს. მორჩა, გამოვარ აი ჩხუბებთ. ის გაღიზიანდება, შენ ენერგიებს დახარჯავ. ესე იგი მტკიცება გამოვრიცხოთ. არის ქადაგება. ქადაგებაც კიდე გარკვეული მას თუ მოგისმენს ადამიანი. მოგისმენს. ეს თეცლი წავა მასში და ღმერთი სული წმინდა როგორ იმუშავებს. ამოცანა ჩვენ ეს არის, კამათი არ არის. მოკლედ ვერავის ვერაფერს ვერ დაუმტკიცებ. წმენა არ არის ქრისტიანული წმენა დასამტკიცებელი დებულებები მათ. ჩვენ არავის არაფერს არ უმტკიცებთ. პავლე არავის არაფერს არ უმტკიცებს. ეგ წარმართებთან არ ლაპარაკობს. ქრისტიანობას არსებს რის ქადაგებს ვიღაცეები უსმენენ, გებულობენ. აი ეს გაერთიანება ეწოდება მას ქრისტიანობა, ქრისტე ეკლესია. გადის მე პავლე სხვაგან და ამაშობაში რო დაშორდა იმ გაერთიანებას პავლე, იქ შევიდა ხალხი, რომლებიც იცი, აუდაურიეს რაღაცეები. აი საცრაფო წერილი იგზავნება კორინთელების პირველი, მეორე და სადამრიგებლო წერილი. და ის ქრისტიანებისთვის არის განკუთვნილი. ასევე პეტრეს დევნილობაში ებრაელები ძალიან საშინელ დევნას განიცდიან შეჭირებას და იქიდან კითხვებია უამრავი. ამ კითხვებზე პასუხის გაცემა არის პეტრეს პირველი წერილი და მეორე. და ამ პასუხებით მიხვდება იქიდან რა კითხვები მოდის. ამიტომ საჭიროა ცოტა ისეთი აი რუდუნებით წაკითხვა, ცოტა კონცენტრაცია საჭირო. ხო აპრიორი ისინი წინასწარ შემუშავებული აზრებით არ უნდა მივიდეთ. ესე უნდა მიხვდეთ ხალასად რა ესე რა აი რომ პირდაპირ იღებ ყველაფერს. და ძალიან ადვილი გასაგები არის. ვინ გითხრა თუ ბიბლია ძნელი გასაგები არის? ძნელია მათთვის, ვისაც არ უნდა ამის გაგება. ყველაფერი ძალიან ახლად წერია და ძალიან ისე არის რა. ავიც ახლა როგორ წერია ისე გაიგე რა მთელი რიგი რაღაცეები და თუ მეტად გინდა გააფართოვო შენი ცნობიერება, როცა შენ გული გადახსნილი, სული წმინდა, აბა რისი სული წმინდა არის? შენ ამას არ გაგაგებინებს, როგორ ფიქრობ? ნელ-ნელა შენი ცნობიერება იხსნება, იხსნება და გაგების ესე მაქსიმალურ იმამდე მიდიხარ დონემდე. და ამას მართლა ახდენს ეგ ეს წიგნი. და წინააღმდეგ შემთხვევაში თუ ამას დაკეტავ შენ, სხვა წიგნიდან სულიწმიდა არ მოდის. სხვა წიგნიდან მოდის ადამიანები, დიქტატი და შენ უნდა დაიზეპირო ის. აქედან ადამიანი არ იცვლება. პირიქით უფრო ჭაჭყანებენ და ამაყები არიან. ქრისტიანები ამ ქრისტიანული წმენის შესწავლის შედეგად კი არ ამაყდებიან, თავდაბლები ხდებიან. მათ ცოტა არ ჭირდებათ იმისათვის, რომ ვიღაცეები დაჩაგრონ. ამიტომ ვერაფერს ვერ გავაგებინებ, მთელი ავიღოთ მოწინააღმდეგე პიროვნებას, იცი? ის უნდა დატოვო იმ სიბნელეში, რა პრობლემაა? თუ გძრა საშუალება მოგეცა ქადაგებისა, იქადაგებს, ეგ საუბარი. მოყვები რა, რაც იცი რა დონეზე ნელ-ნელ და მერე როგორც კი ეს კამათის რეჟიმში გადავა, შენ უნდა მიატოვო და წამოხვიდე. თუ რა არაფერს არაფერ არ გამოვა მანდეთან. რა მოცანა აქ, ჩხუბია საჭირო ქრისტიანისთვის, იჩხუბო? ეს უკვე დაარღვე იმ დებულებებს, რომელიც ბიბლიაშია მოცემული, რომ როგორ ჩხუბი დაიწყე, კაცო ჭიჭყინე, გაღიზიანდი, შენც გაგიჟდი, შენც გინება დაიწყე. არა, იქადაგი და წადი რა. პავლე ამას არაკეთებდა. და ქადაგების დროს თუ თუინმე გამოგეკიდებდა, გირტყავს, შენ პრობლემა, შენი კი არა, იმათია პრობლემა. პავლეს ხო დაესხნენ თავზე. დასკოჩვაც უნდათ. ეგ ამას არ მართავს, ხო? არ არის წორე. ჩვენ საუბრობთ, ლაპარაკობთ და მსმენელი არის კატეგორია 1000-ნაირი ჭრელი კატეგორია. ვიღაცა გებულობს, ვიღაცისთვის არის საჭირო ეს.
ვისაც არა და ის რომ ვიღაცა კამათ რო დაიწყარე ფარისევლებს ვერაფერი ვერ გააგებინა წიგნობრებს ფარისევლებს სადიკოელებს ჰეროდიანებს ზილოტებს იესო ქრისტემ მაგრამ გარკვეული რაღაცა 1% მაინც ფარისევლის გაქრისტიანდა გადმოვიდა აქეთ არიმათიელი ნიკოდემოსი თავად ფარისეველთა ფარისეველი პავლე თქვენ რა უცნა არ ვიცი ამას როგორ აკეთებს ღმერთი აი რა მოხდა პავლეს შემას ჩვენ ვერ გავიგებთ როგორ მოხდა ამ კაცის აი ესეთი აი მობრუნება ნუ სხვები რატო არ მობრუნდა აი პილატე რატო არ მომბრუნდა კაცო ხომ ერთი არის პირდაპირ მისცენ ხო თან გრძნობს რომ რაღაც ეს კაცი დამნაშავე არ არის არაფერში და მაინც ხალხს უსწორებს ხო ეს საიდუმლოებით არის მოცული როგორ მუშაობს თითეულ ჩვენთაგანში ადამიანში აი და როგორ ასწორებს ჩვენ გულსა და გონებას ეს უხილავი პროცესი არის არა ჩანს როგორც ბევრი რამე არა ჩანს ხო ხო გითხარით სამყაროში ბევრი რამე არა ჩანს არა ჩანს ისეთი ტალღები ხო რადიაქტიური ტალღა არა ჩანს ესენი რადიაციული ტალღებს თქვენ ხედავთ მაგრამ მოქმედებენ ისინი ჩვენ არ ვიცით როგორ და რანაირად სულიწმიდა როგორ მუშაობს ჩვენში და როვეკამათოთ ახლა ადამიანს ჩვენთვის არაფრის მომცემი არ არის ეგა პირიქით გავისურებით ხო წერია რომ მარგალიტის მფლობელი ესე იგი მარგალიტი არის და მინდა წერილი აბა რა არის აი მარგალიტების ღორებთან როცა ხარ ამის დაყრა და გათელავენ იმას ფექვეში აზრი არა აქვს ამას თუ ხვდები რომ შენ წინ ღორია ამის დაყრას რა აზრი აქვს ჩვენ მარგალიტებს უყურეთ იმას, ვინც გარკვეული გაგებით რაღაცას გაიგებს. და კამათი მაქს აკითხებს თან ქართულ სიფრთში, მე მგონი ეს გონივრულობასთან წინაყარი არ უნდა იყოს. უნდა ვისაუბროთ. უნდა ვიქადაგოთ თუ გესმის განათლების დონეზე, მაგრამ როგორც კი კამათის რეჟიმში გადადიხარ, შენ ცდები. რა საჭიროა კამათი? აი რას მოიგებ? ის ვერაფერს ვერ გაიგებს. სმენელი კი, ვინც მოწოდებული ამისთვის, შენ ეს ის გადაეცემა მის გულში და სულიწმინდა დაიწყებს მუშაობას. ესე იგი, ლაპარაკის პროცესში შენ რას აკეთებ? იცი არ როგორც რომელიმე აგრომრეწველი, რომელიმე აი ესეთი თესველი გამოდის და ყრის ამ თესლს. შენ სწორედ ამ სიტყვას ყრი და პოხიერ ნიადაგზე თავები დახვდება, ხო? 4 კატეგორიის თავი არის. და რომელიღაცას მოხვდება, თუ იქიდან ნაყოფი გამოვა. დანარჩენში არა. ყველა ხო არ გვისმენ? ვისმეს ერთი კატეგორიის ადამიანი. იესო მოკარგად გამარტა მათეს მეცამეტე თავი. ვიხემძღვანელოთ ყოველთვის იესოთი. მასეთ იმაზე, როცა ხადაგებაზეა ლაპარაკი, გავიცანეთ იესო რას გვარიგებს და გვასწავლის. ხო, მე ეხლა კი არის ის პერიოდი, რომ ასეთი მაქსიმალური მოთხოვნილება იყოს ჩვენი, იმიტომ რომ ყველას მისცუდა ეს ამბავი. რადიოტექნიკური საშუალებებით ყველას სახში აქვს ეს ციგნები ყველას აქვს და მე ვაღარ გავეგე რაშია საქმე ესე იგი რაშია სიძრელი მაგალითად არის ადგილი სადაც არაფერი ამბავი არ მისულა მაშინ წავიდეთ ესეთ ადგილს რა საქართველოს რომელიმე კუთხეში და ვიქადაგოთ ყველგან მართლმადიდებლობაა მოთებული და რა უნდა იქადაგო მე არ მესმის ვის რა უნდა გააგებინო მე წიგნი აქვს ყველას არავინ არ კითხულობს ახლა ძალიან გადავაშლებინო და ვაკითხოთ ეს წიგნი ესე იეღოველები დაძდიან კარდაკან თავის წიგნები და დასვამენ და უკითხავენ შედეგი არის რა მე ხო რა რა არფელო დიდი კაცი გადმოიბირონ თავიჩკუაზე. ეგენ იმაზე არ ჩალიჩობენ რომ ადამიანს რაღაც ახალი დაბადების იმა მიაწოდონ ინფორმაციაზე, მაგათთან ხო არ არის დაბადება. მაგენი ჩალიჩობენ ადამიანი შეიძინონ ეკლესიის ერთი წევრი მოუპოვონ. აი გახვედით და მომიყვანე კლიენტი რა. აი როგორც მაღაზიაში დაგიქირავენ წადრა კლიენტები მიშოვე. ეგრე არ არის თელერი კომპანიებში. აგიყვანენ სამსახურში რაც მეტ კლიენტს მომიყვან ხელფასი მეტი გექნება. იეღოველებიც ესეა იმაში რა გეუნებენ წადი კლიენტები მომიყვანე ერთი დღეს რამდენი მომიყვანე არ მომიყვანე არ მუშაობ კარგად თყავი გაგძურებო ჯოჯოხით შეხვალ ეს არ არის ქრისტიანობა ეს ხარამია რა ესე ძალიან თავისუფალი მსოფლმხედველობა ამაზე თავისუფალი მე მეორე არაფერი არ ვიცი ძალდატანება ამას არ აქვს გამგები გაიგებს ხო ყური ვისაც აქვს მაგრამ შენ იქადაგებ ამას გახვალ დატოვებ სიტყვა მოგეცემა ილაპარაკე კვატ გარკვეული იმაზე ერთგვარი კაი მომენტია საქადაგებლად ხო პავლესაც ხომ მიეცა სასამართლოზე რომ გაიყვანეს გადახედა გახალხე ოპ და დაიწყო ქადაგება ხო გასულ საქმე მოციქულთაში მე-19-ე თავი მაგალითად 26-ე თავი პავლე რო ქადაგებს ხო კაი ბები ქადაგება აქვს პავლეს საქმე მოციქულთაში სუმცირ ერთ სამი სამჯერს როგორც კი მომენტი მიეცემოდა ქადაგებდა ათენში გავიდა იმავე წუთში ნახა ტაძარი რომელსაც აწერია უცნობ ღმერთს და ასტრაფოს შედგა და
ო დაიწყო რა მაგარი ხალხი ხართ თქვენ ნახეთ ისე ისეთი ტაძარიც აქ როხო და მე ამ უცნობ ღმერთზე თქვენთვის უცნობ ღმერთზე რომელსაც თქვენ ტაძარი აუგეთ გელაპარაკებით და დაიწყო ლაპარაკი უსმე და ხალხი იქამდე სანამ აღდგომაზე არ მივიდა აღდგომაზე და იმაზე რომ დაიწყო ხალხი შემოეცალა ხო ამაზე სხვა დროს მოვისმენთ ახლა აღდგომა სიცილი დაიწყეს იმიტომ რომ ბერძნებს ფილოსოფიური გაგება ჰქონდათ სამყაროზე ადამიანზე და აღდგომაზე არაფერი არ იცოდნენ და გაეცინათ ისინი მარტო სული და სულის უკვდავება ხო იდეალისტები ხედავ პავლე არც ერთ შემთხვევას არ უშვებდა ხელიდან რომ გამოეყენა თავისი მდგომარეობა საქადაგებლად და მტკიცებებზე ის არ მიდიოდა არგუმენტები საჭირო არ არის სხვათაშორის ბიბლიაში თუ გინახიათ ადგილი რომ მტკიცება არის ღმერთის არსებობის შესახებ არასოდეს არ არის მან ერთი მეორე პიროვნება არ უმტკიცებს რომ ღმერთი არის არავინ პირიქით მორწმუნეები ხვდებიან ერთმანეთს ცრუ და ნამდვილი მაგრამ მტკიცება არ მიდის ღმერთი არის არ არის ღმერთი ყველასთვის მიღებია არის ლაპარაკი ის არის რომელია ღმერთი ვინ არის ღმერთი აი ზოგს მოსე მიაჩნია მოსე ელაპარაკობდა ღმერთთან და იესო კიდე ვინ ახარ შენ მე არ გიცნობ ვინ ახარ თუ შენ დარწმუნებული ხარ რომ საადღაც რაღაცა 1500 წლის უკან ჩანაწერში მოსე ელაპარაკებოდა ღმერთსაო ხო აგრე იესო მოვიდა განკაცებული და იგივე სასწაულებს ახთენს თუ მეც არა და ამას რატომღაც არეუნებია ღმერთთან ლაპარაკობ და მოსეზე რწმენა აქვს რომ ეს ღმერთს ელაპარაკებოდა და ვიცით რომ ეს ღმერთს ელაპარაკებს შენ ვინ ახარ არ ვიცი და ესეუნება კაცო მე ღმერთი ვარ მე და მამა ერთი ვარ მოსეზე ადრე მე ვიყავი ხო გადაირვინე ქვებს ხელი წამოავლეს ხო გოღაცოთ იოანესთან უცნაური რა ადამიანის ბუნება კი არ იცვლება ცოდოდაც სემული ადამიანის ბუნება ასე რომ მარიამის კულტი ეს არის შეთითხნილი ორგანიზაციის მიერ ახალი შემოქმედებითი ნოვატორული ის მოძებნეს და ტექსტების დამახინჯებით თან ტექსტიდან ამოიღეს სიტყვა მარიამი ტექსტიდან ამოიღეს ღვთის მშობელი იყო მერე ინტერპრეტაციის შედეგად რომელიმე თეოლოგი ამას ანიჭებს უკვე მისტიურ მნიშვნელობას და ერთ-ერთ წმინდანაც და მაღალ იმათ შემოყავს მიძინება ფერიცვალება სახარების ავტორიც ასე ისე და დამთავრდა და გზაკვალარეული მოსახლეობასაც შეუგდოესა როგორც ყველაზე მაგარი რაღაც შუამავალი და ამით სატანა გახარებულია. მაგრამ შუამავლად რომ ადამიანს დანიშნავ, ხო იცით რომ ქრისტეს გარდა არავის არ აქვს აი ესეთი მინიჭებული ის რომ ადამიანთან შუამავლის როლი იქ ის რომ ადამიანსა და ღმერთს შორის. ადამიანს ეგ არ შეუძლია. თუ ადამიანს შუამავლობა შეუძლია, იესო რატო იტყოდა მაშინ მე და მამა ერთი ვარ და მამასთან ვერავინ მივა თუ არა ჩემითო. მაშინ რატო იტყოდა ამას? ამიტომ არგუმენტებს ნახე ესია, ნახე იესოს სიტყვები არგუმენტი. მე და мама ერთი ვართ და მე მამასთან ვერავინ მივა თუ არა ჩემით. აი ეს არგუმენტი არ გამოდგება მე მათ რომ მარიამი არ არის შუამავალი. მამასთან ვერავინ მივა თუ არა ჩემით. და სხვაგან არსად არ წერია რომ აი მარიამს არ უთქვია რომ იესოსთან ვერავინ მივა თუ არა ჩემით. რამე თუ იესოსთან მისვლა მამასთან მისვლა. ეს რა გამოტოებულია ბიბლიაში და ეს შეავს ეს. ზოგი რაღარ არის საჭირო ესე იგი მარიამთან უნდა მივიდეთ. მერე მარიამთან რომ მივალთ მარიამი მიგვიყვანს იესოსთან და იესო კიდე უკვე ამასთან ვერავი თუ არა ჩემით. აი ეს კი წერია ბიბლიაში იესოსი მაგრამ აი ეს მარიამი რომ უნდა შუამავალი იყოს ჩემსა და იესოს შორის ეგ საწერია. არსად რა თქმა უნდა. ნულ ეს არის ტრადიციებით შემოტანილი ზეპირი გადმოცემები და ეკლესია ორგანიზაციის მიერ წმინდანად გამოცხადებული. წმინდანთა საკრებულო არსებო, წმინდანთა პანთეონი არის. არის კომისია წმინდა ნივთებისა და პიროვნებების გამწმენდი კომისია. და თვითონ ისინი თათბირობენ დღეს ვინ გავაწმინდაოთ. გამოხდა ხანი, გავიდა დრო ილია ჭავჭავაძე წმინდანად გამოაცხადეს. გავიდა ხანი გაბრიელი გამოაცხადეს. დრო გავა, ახლა გამსახურდიას გააწმინდავებენ. გავა დრო კოსტავას გააწმინდავებენ. ხო იქა, ხო იცით რა ესე იქნება? ეს ეკლესია იგონებს თვითონ აი ეს ორგანიზაცია. იმ თავითვე მდლები გარდაიცვლებიან თუ არა, ყველას არ ანიჭებენ რაღაც გარკვეული პერიოდის მერე, აი ეკლესიამ მოიწვია სინოდი, კომისია და აი მავანი რომელიღაცა ამბროსი, მამა რომელიც გარდაიცვალა 10 წლის, ეხლა ეს წმინდანი არის. და ამის ხატი უნდა, როცა წმინდანია, ხატი უნდა გამოიჭედოს. ხო, ესე იგი ძალა აქვს მას. ესე იგი ლოცვა ამასთან შეიძლება. იმიტომ რომ აი მასთან მილოცი არაფერი არ გამოვიდა. ხედავთ რომ ეს დაუსრულებლად შეიძლება ეს სია ჩამოწეროთ. ამიტომ ხალხი დაბნეულობაშია. და გზასაცდენელია ყველა. ლოცვას არავინ არ იღებს. არავინ არის მე ჩვენს ლოცვას იესოს გარდა. ეს არის აქსიომა. ადამიანს არ შეუძლია ხალხნო ეგა რა. მარიამი იყო ადამიანი. ჩვენსავით ადამიანი იყო. ჩვენსავით
ცოდვა დაცემული. მარიამი ცოდვა დაცემული იყო და საჭიროებდა გამოსყიდვას მარიამიც. ვინ გამოისყიდა? იესო ქრისტემ ამის ცოდვები. გაამართლა, გაასუფთავდა, გაწმინდავდა ჩვენსავით. ყველა ქრისტეს ამღიარებელი, ვითარც ამ ხსნელი, ყველა ადამიანი არის წმინდა. ეს არ არის პრეროგატივა ეკლესიის, თო? წმინდა ხარ შენ, თუ შენ იესო ქრისტე ჯერად დაწამს, შენ ცოდვა აიღო მან. ესე იგი მან გაგამართლა, გაწმინდა, მორჩა. სტატუსი რატო ჭირდება ამას განსაკუთრებული? ყველა ქრისტიანი წმინდა ხალხო არის, ცითე გა. გაწმინდავებული ვარ ისგან, ცოდვისგან. ამოხსნილები ვარ, გამართლებულები ვარ და იწყება ჩვენი ახალი ურთიერთობა ცოცხალ ღმერთთან, ყოველგვარი შვამავლისა და დამატებითი საშუალო მატერიალურ ნივთებისგან. არ გჭირდება ჩვენ არაფერი. ამის აღმოფხვრა ეგრე არ არის, უბრალოდ წარმართული საზოგადოებიდან შეიძლება ხალხი გამოვიდეს და გადარჩეს და ქრისტე მიიღოს. თორე თვითონ წარმართული მსოფლმხედველობა იქნება, იმიტომ რომ მაგის უკან სატანა დგას. სატანა ხომ არ დაბორკილა და არ ჩავარდნილა ჯერ აი გოგირდის ტბაში და აი რაღაც ჯოჯოხეთში, ხო? სანამ სატანა არის, წარმართობა იქნება. ამიტომ არის ორი ხაზი რომ მოდის, აბელისა და კაინის ხაზი ხომ მოდის არა? და მე შერევაც არის. სათ ესე რომ ნამეტანი არ სატანამ შეინიღბოს უნდა, შეურევს იქიდან რაღაცას და აი შენ სახელმწიფო რელიგიათ რო გამოცხადა ქრისტიანობა, აი ეს დედათ გაახარა სატანა ამ ამბავმა. და ახლა უკვე ბიბლიის ნახეთ ისმედის უკვე ტექსტების დამახინჯება, გადათარგმნა რაღაცა ტექსტების როგორი ის არის, უკვე შერბილებული ვარიანტი, აი მორგება ბიბლიური ტექსტებისა თანამედროვე კულტურასთან. თანამედროვე კულტურა დღეს ძალიან ესე იგი ლიბერალური არის მორალის თვალსაზრისით. ფემინიზმი არის და ბიბლიაში ფემინისტური რო თარგმნიან, ახლა ახალ-ახლა კიდე რო ითარგმნება იმ ტექსტებს აი კულტურული მას კონოტაციებით ტვირთავენ. ასევე ჰომოსექსუალიზმი, ძალიან ბევრი ეკლესიებში ჰომოსექსუალისტური ისინი ძალიან შემწყნარებული იმას ეწევა, პასტორებიც არიან ჰომოსექსუალისტები. მე მითითება აქ პასტორებს რომ არი ქადაგონ აცრად თქვათ ჰომოსექსუალისტური თემებზე. აი მაკარტურის ეკლესიას ძალიან ის ქონდა პრობლემების წინაშე და აყენეს შეუტიეს ჰომოსექსუალისტთა მთელი რა ლაშქარი არის. ну айт аксацеების და იმის მომატებას თხოვდნენ თავრობას გაზრდა სამ ეკლესიაზე ხო და ასე უტევენ და ნელ-ნელა ნელ-ნელა ეგრე მოხდება ხოლმე ლიბერალურია თითქმის ყველა ევროპული ეკლესია და ლიბერალური უნდა გახდეს ეგ ამაზე ორი აზრი არ არის რატო რო ჩვენ უახლოვდებით აი ამ პერიოდს ნელ-ნელა ნელ-ნელა უფრო და უფრო და უფრო ადამიანები გადაგვარდებიან დამახინჯდებიან და დიადიურის ხანაც ისთვის არის აღწერილი თუ ყველაფერი კარგად მიდის და გავწენებისკენ დიადიურის ხანა არ იქნება ხო და მართლმადიდებლობაში დიადიური სხვანა არ არსებობს მან და მან აი გაბწყინებას ელოდებიან. ეკლესიას კიდე ის დანიშნულება მოამზადოს საზოგადოება უნდა ქრისტეს მოსვლამდე. ქრისტე ქართულად დაელაპარაკება ამას და ქართულენასაც დიდი მნიშვნელობა უნდა მიანიჭო. სულ გასაცდენელია ყველაფერი ეგ არა, სულ ყველაფერი. ამათვის ახლა ეს ახლა ეს დანატოვარია, ხო გითხარით ამის ისტორიას რო გადახედავთ, გული გაგისხდებათ. ესე იგი კაცი ჩემულობდეს იმას რომ 3000 წელი ვარ ჩვენ ქართველებიო, აქედან 1700 წელი ქრისტიანები ვართო. და ქვეყანა ვერ აუშენებიათ. მაშინ როდესაც კანადას 150 წელი თავი ზემს წეს. ეს ქვეყანა არის მოწინავეთა რიგებში ჩადგა რა. ხო, აი მოწინავეთა რიგებში და ქვეყანა თავის კულტურული, ეკონომიკური და მთელი დემოგრაფიული, გეოგრაფიული თვალსაზრისით და 150 წლის განმავლობაში. შენ 3000 წელი ვერ ჩადგა ქირიქში. რა ღმერთი წამს მე ვერ გავიგებო. ეს ღმერთი დამანგრეველი არის. რა ღმერთი? აი ხო უნდა დასვა, აი რაში გჭირდება რწმენა თუ პრაქტიკაში ჩვენ არ გვადგება. რაში გჭირდება ეგ რწმენა? რისთვის არის ერთმანეთს და გეტყვიან, აი იქით გადავდივარ. შენ მე გესმის იცი ეგა. აი რომელ წამს ეგა? ქრისტეს არ უჯერებ არაფერს და შენ ეხლა ქრისტეს გარეშე სადმა წაგუყვანო ხო? ვერსად ვერ წაგუყვანო. ასე რომ აი ესეთ არგუმენტებითაც ვერ შეასმენ ქართველს ვერაფერს. ვერ გააგებინებ მოკლედ. ამიტომ არ არის საჭირო ნერვების შალოს ადამიანმა. რა საშუალება გექნება იტყვი ამას შენთვის და კამათის ის რომ მიეცემა ამას ხასიათი ნელ-ნელა ნელ-ნელა გადახვალ იმაზე და მოშორდები რა ახლა ყველა ნერვები რატო უნდა იშალოს ადამიანმა? იყოს რა ღმერთი ყველაფერს ხო თქვა ღმერთო მე თვითონ დავალაგებ ამას შენ თავარია მე მომყევიო ჩვენ გავარკვიოთ ჩვენი მდგომარეობა შენ თუ მყარად გეხარ ქრისტეს წმენაში აი ეს არის ყველაზე მაგარი და რა დავალებაც გექნება და რა ინტელექტუალური შესაძლებლობა ამას გამოგაყენებინებს ღმერთი მაგაზე მოგიყვანს ერთ კაცს მეორეს მესამეს მოვა მოგძებნიან იქით არ დაგანებინებენ თავს და გექნება სამუშაო რომ მათ ხალხს გააგებინო რაღაც და ეხლა ძალი შევეტენოთ სახლებში შევცვივდეთ გინდა თუ არა მომისმინეთ ეს არ არის ქრისტიანობა თუ გითხავს დამისვენს ძალიან ისეთ დონეზე რომ აჯერ მერყევი არ იცის რა და როგორი შეიძლება ძლიერი ქადაგების შედეგად მართლაც უკვე მერყევი ტიპი გადმოვიყვანოთ
ახლა თუ მერყევი არ არის, მაგას ვერ შეცვლით თქვენ გამორიცხულიო. ეს არ წარმოგისმენს. არ არის სწორი ხო? აცალე რა წარმართობა, იწარმართოს ახლა. უნდა კაცის ხათთან ეს ლოშნა. მე ვუთხარ რა, მე